ვთქვათ, მონაწილეობ. ანუ ჩვენ რომელსაც ვწოდით, იქ არ იყო ეს შესაძლებლობა არ არის. არა, არა, ეხლა მეტი თამაშებია, მეტი რა. რეგლამენტი შემდეგი ტურნირის იქამდე, ვიდრე საერთოდ დავაფიქსირებდით ინტერესს ამ ტურნირისადმი, როგორც ყოფილ პარტნიორს მოგვივიდა გაწერილი ამ სისქე, ეს რა ქვია, საბუთების რაღაც ჩამონათვალი ელექტრონული ვერსია, რა თქმა უნდა, ასევე, იმიტომ რომ ეს ხდება ხოლმე აი დიდ ბაზრობებზე, სადაც უფლებების შესახებ ვაჭრობა თუ გაცნობა მიდის. Ik salke gamogvatanes da elektronuli versia salke da kide prezentatsias akademen anu ara tu kide gveunebi chabmuls adamia imas rakvia organizatsia romelis monatsileobs akan kho ara real madrid ras gaumzovnien ekha tsaro kho dekhi masamgena ra ak ekha ikha tas pirdap kho da magazia uneba anu ar arsebuls ro aritsodes vinmem tu daintereseboulia kho ekha gasagebia ro adamianure faktori qovutis ითქვა კიდევაც და დასახელდა და ადამიანური ფაქტორი არის ყველაფერი ამ ჯერჯერობით დედამიწაზე, სანამ რობოტი არ მოიტანს იმას, რა ქვია, და უკვე მოვა ყავა, უკვე მოვა ხო, ნუ გუშინ ვიყავი ეგ მაკდონალდსში შევყევი ჩემ შულიშვილს და მოვიდე ეგ ქეთო თუ რაღაცა მოვიდა და იმან მოიტანა ეხა, და ის ნუ ჯერჯერობით არ არის ეხა ამაში, ამ ფედერაციაში არ მუშაობს ის ჯერდა თუ ასე გაგზავნა საჭირო გახდება ალბათ, რა ვიცი ეხა. ხო და ანუ გამორიცხულია რომ ვერ გაიგო შენ რა ხდება მასე ამ ქვეყანაზე. ერთი რამე, ხო, მე ხე გააგზელი შენ რას დავუდი. ხო და ეხა კონკრეტულად ერთ ადამიანს ეხა რაღაც გამოიკვეთა, ხო, თითქოს ერთ ადამიანს დააბრალა. ყველა გვარები დასახელებულია ხა, რა სულა? გიორგი კაციტაძე არის ჩვენი მეგობარია, იმედში ჩვენთან ერთად მუშაობდა და მე წავიდა და გააგზელა მუშაობა იქ და ვიცოთ, ხოლმე ძალიან კარგია. არა, კაცომ დაწერა, რომ ხომ ჩემი ბრალია. დაწერა თვითონ და მაგიტომ ამოფრო თვითონ აღარ არის. არა, მე აღარ მალავს, ჩვენ რატო ვისაუბრეთ? არა, მე რას ვიძახ ჩემი აზრით, ეხა მე რაც ვისაუბრე ამ როგორი მუშაობას არის ერთ ადამიანზე რო არის ეს ყველაფერი, ეს ამ გონია სწორად. ანუ თუმცა ალექსანდრე ეშმო თქო, რომ ერთ ადამიანის ადამიანური შეცდომაა, მაგრამ მეც ვიღებო პასუხისგებლობასო, ასე თქო. ძალიან გარდა მაგისა, იცი რა შესაძლებ მეუყურე. ჩვენ ორი უკიდურესობა გვაქვს. ერთი არის ის, რომ ვთქვათ, გიორგი ამბობს, რომ მე შევიყვანე ყველა მე დავარწმუნე და მთლიანად მთელ 100%-ს ვთქვათ ამ ამბიციებს თავისთავზე, და მეორე არის კიდე, იცი რა, ვთქვათ, ასევე მოვისმინე მე, რომ არა, იცი, ყველა ჩვენი ბრალი, ეს რაღაცა ხო ვიცით ხომ მე გამოიმთება ვიღაცა, რომ არა, ჩვენი ბრალიც არის, ჩემი, შენი, ჟურნალისტების ბრალი. შემატკივრების და ერთი მე ერთადერთი სანამ და ძალიან მინდა რომ ჩვენ სტუმრებს გადავცე სიტყვამ და გაგვიზრდა ჩვენ, ხო? მაგრამ იცი, ბოდუებში არ უნდა გადავიდეთ. აი, რას ნიშნავს რომ ჟურნალისტმა უნდა, ან ეს ფიზიკურად როგორ წარმოუდგენია, თუნდაც ჩემს კოლეგებს ვიზებს ახლა ლაპარაკობ, ხო, რომ იცი, ჩვენი ბრალი რა არის? ან მე უნდა დავრეკა ფედერაციაში და უთხარო ან კარგი დავანებო თავი რომ ჩვენთან არეულია რა. აი როგორ წარმოგიდგენია რომ ვთქვათ გაზეთა დელო სპორტი აგებ ლაპარაკობდით რეკავს იმასთან სპალეტისთან და ეუბნება რომ ისა ლუჩანო შენ გახსოვს რომ იქ დი ლორენცოს ისა აქ რა ქვია ორი ყვითელი ბარათი და კარგი და როიცეთ ეგ გადადის შემდეგზე გადადის ეს ის გახსოვს ხო რომ ეს გაგზელებაა იმენესი რა ქვია და ესეთი რეკავს ბევრი ეს ა ესეთი რეკავს პალეტისთან ბევრი. ეს ყველა არა, მარტო ის ვარ, მე რეკავს ისა რა ქვია, რო არ ჩამორჩეს ამას, ეგ იმან ხო არის ის გაზეთა კორიერ დელ სპორტმა ამას დარეკილი აქვს. მე ტუტო სპორტი რეკავს ეს ყველა იმითი და ეს პასუხობს გაუთავებლად ამ ხალხს. და მაშინ თუ ესეც ჩვენი ბრალი ის არის ახო ჩვენი მოვალეობა, მაშინ რატო უნდა შემოეფერხოთ ამითი? სხვა სპორტის სახეობები არსებობს. მე უნდა დავრეკო და შევამოწმო მაგალითად იმაზე ოლიმპიურ კომიტეტში აპირებენ თუ არა აწონოს იმისი რა ქვია. ხალეშვილი თუ აღარ აწონიან სამწუხაროდ, მაგრამ თავის დროზე არ აწონეს და შემდეგი ის არის მიდიან მაგალითად უნდა დაურეკო იქ რომ იმას რა ქვია ჯუდოს ფედერაცია ის რა ქვია დელეგაცია წავიდა უკვე ხო ისე გირები გაატანეთ იქ და ეს რა ქვია სასორი ეს ან ძალოსნებს
Dopingi xovar daulevia, vinmes kargat sheamuntsa sisxli auget ro ikar gamoashe. Var shen ona iqo sisxli. Shen ona augodes aiqo meri chaabaro imashi, rakvia, laboratoriashe. Ar sigijeshi ar sheneba gadavidet ekha da ragatsa daviqot oma tavze da ara imesi nasris ekha ra. Romats chemi sakme absolutot ara. Chem ratkmaunda zalyan gveqine esambavi zalyan gaubradi, chve kritika arazres ar dagvishurebia da ar dagviqlia artseti federatsiis xemzvanelistvis da mai tanamshomlebis es imito kero eseti jini gok ubrod jerjerobit sakartvelos fegurts federatsia nebismier xemzvanelis pirobebshi sakritiko aris da akhedan gaundire kha ar da sakhebits ari da rusa sakhebia qolso sakhebts ekha kho kho mara am sakitghs ekha namdvilat ar uapirebdit kiserchi khelis chatsres da tsaktseurze fekhebis tqmas imito ro martla davinakhet ro shezuqten da pasu ხისგებლობა და ისე უძიმეს რეალობაში ვართო უჯირმა დაწერა და ესეც წავიკითხეთ და ხო უძიმეს რეალობაში რო ვართ მე ეს დიდი ხანია ვიცი ეხლა არ გამიგია მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ ვაპირებდით ამაზე ისედაც დიდი იმის მოწყობას და ეხლა რა ხან არ ვაპირებთ ხა ამიტომ თლათ ეხლა ჩვენც დამნაშავეები ვიყოთ ეხლა ეგ არ არის თუნდ ვიყოთ თუ კიდე თუ საქმეს ეს შეიძლება იყო ჩვენს და აწი გვეცოდინო ფაქტში მე არა არ თუ დამნაშავეებია უბრალოდ ამერიკა და რეკო იმაში ფედერაციაში ყველა თამაშის წინ არა რა ცუდა სტუმრებს გადაოცემს იყო დარეკვაზე რაც შეეხება ჩვენმა კოლეგა გიგა გვენცაძემ ვინც არეკა მაგას მაგას გიგა გვენცაძემ ისევ როგორც მე ყველაზე ძალიან ვისაც ვენდობი ამ საკითხებში ფედერაციის იქნება თუ არ იქნება მაიც მაგაც ვენდობი მეც მივწერე ეგრევე და გიგა გვენცაძემაც რეპორტაჟიდან დაურეკა რომ რა ქვია იმას სწორად გამოეცხადები და რა ხდება მივიღეთ ორივემ გადაჭრეთი პასუხი რომ ეს დისკვალიფიკაცია არ იქნება და ეხლა ჩვენ რო დაგვერეკა ეხლა იქით და გვეთქვა რომ რაღაცა რა ესე იცოდნენ მათ ესე იცოდნენ კი ბატონო შეცდომებული დაწუნებული მოდი რა თქვენ გითხარით რა ლაშა იგი არა მე გამოვწერე რასთან ბრალდება ჟურნალისტები არა არა ზოგადად სერიოზულად არ ცუდა ვიყო ზოგადად ძალიან გულდა საწყვეტია ფაქტია ეხლა ნუ რა თქმა რომ რაღაცა ის კიდევ ერთ საოცრება მოხდა ჩვენი სპორტის ისტორიაში და საქართველოს ნაკრები ესეთი მნიშვნელოვანი თამაშის წინ თავის საუკეთესო ფეხბურთელის გარეშე რჩება ისევ ჩვენი შეცდომის გამო ამას ხო გამართლება არ აქვს ახსნა არ აქვს არანაირი და ის არის ერთ მნიშვნელოვნად გულდა საწყვეტი. მაგრამ აი ზოგადად რო ვისაუბრო, მაინც იმედიანად ან ცუდი ფონის გათვალისწინებით, ხო? მაინც იმედიანად უყურებ საგაისო შეხვედრას, რა შემიძლია თქო მოკლედ. ხო, ნუ ეგ გაგვიმართლა და კიდე დიდი წყალობაა და დიდი იმედი მაქვს, რომ იმ 26 მარტსაც ისევ აქ იქნება თამაში. რა ეს შემიძლია მოკლედ რო თქო. ხო, არა, მაგაში აბსოლუტურად გეთახვებით. მე და ცნელის ბრალეულობას გამორიცხავ თქვენ, აი მენეჯერია, ცნელი, ეხლა ცნელი შეიძლება. აი გიასუნდა და მაგდემო ჩავდები მეც სპეციალურად არ ვქი, იმიტომ რომ გიასუნდა ამაზე საუბარი და მე ჩავერთვები. ხო, პირველ რიგში ნამდვილად ეგრეა, რომ ესი შემთხვევა არა, როცა არცოდნა არცოდვაო რა. და ძალიან გულდასაწყვეტია ჩვენ ნიშის მოგებით, არავის არ ველაპარაკებით. ნაკრები ჩვენი გულისკივილია და ეხლა მე იმ ფაქტორზე მინდა ვილაპარაკო, რომლის გამოსწორება საამალოდ მაიც არის გასათვალისწინებელი. თორე ეს საკითხი ხა თქვენ მერე დაწოლებით გააშუქეთ ლაშამ და მერე თქვენ რომ მე მინდა მცნელის ფაქტორს შევეხო და არა მარტო თამაშს რა. გახსოვთ ჯერ ბოლ თამაშს დავიწყოთ ესპანეთით. თამაშს პირველ ნახევარში გახსოვთ ეპიზოდი, როცა ლოჩოშვილი უკიდან დაეჯახა ფეხით. იმაში აქვია უკას ახსარში მეარტყა ფეხი და დაიტრა გავი. და ყველაზე მეტად რაც არ მომეწონა მე ეს თამაში მეორეთაც მე გადავახვიე რომ ლოჩოშვილი ესეც ხელის გაშლილი და ცინიკური ღიმილით მიმართავდა საჩ არ მიყარებიوارო. მოხდა რამე რომ მოგეხსენებათ გავი გაიყვანეს დიდხანს ხურნალობდნენ შემოვიდა და როგორც კი შემოვიდა ბურთი მისკერო წავიდა ეგრევე ფეხზე ერთი წელი ყველა 7-9 თვის მერე დაიწყეს ვარჯიშს. ეს ძალიან გულდასაწყვეტია. მერე რა მოხდა? გავისთან დაკავშირებული დები და ვახსენეს დაწოლებით. მეორე ტაიპი დაასხეს ეს ახსოვს უყალას რა როცა უკვე იციან ესპანელებმა რომ გავის რაჭის ასე ტრავმა მიიღო 45 წუთი 2 წუთი ასო გასული და ლოჩეშვილი კუთხურის ხასთან წუგიდან მორატა ხელს კრავს ააქცევს და მერე ზემოდან ელაპარაკება დიდხანს და ლოჩეშვილი ხმას ვერ იღებს ეხლა მე ამ საუბრის ისა გულთვისანი არა ვარ მაგრამ ფაქტია რომ საუბარი ხებოდა გავის რა ტრავმა მიაყენა მან გავის კი ესპანეთს ნაკრები რომელიც არ გამოირჩევა ეს დანგარის სწორებით განსხვავებით თქვა
სხვა გუნდებისგან, ნებათი კიდე შოტლანდიისგან და რაღაცა. მე ესეთი უხეში და გამწარებული არ მინახია. მის მერე მიდის სულ უხეშობა. Sulu xeșoba, tamaș are ძალიან უკვე გამწავებული. Am dros ხუჩასაც მეორე მოხდა. Გახსოვთ ის ხუჩას ეტაკება კარვახალთან შათა პრო უკრა იქა. შელაპარაკებაც. კი. Და ხუჩამაც გადაამეტა, რა თქმა უნდა, ძალიან ნერვიულად. მე მეგონა მანდ მეიღებდა ყვითელბარა ცხოთაში. მანამდე საჩამდეჯერმე ესე ჯესტი გაუკეთა ხელები გაშალა რაღაცა. ასე რომ ხუჩა იყო ნამდვილად კანდიდატი ბარათს მიღებისა. Am dros თამაში მწველი, უნდა ჩაერიოს თუ არა. Რა თქმა უნდა. არაფრის მომცემ თამაში. Кай, ხუჩას სახელი და ავტორიტეტი ესპანეთში და დაამტკიცა, ხო, გოლი გაიტანა პირველ ტაიმში. იგივე არ ლაპარაკი შოტლანდიასთან იყო, ორი გოლი გაიტანა. Რატო არ შეიძლება რომ ბოლო ნახევარსაათი გამოცვალო, როცა შეიძლება შესაძლოა ფეხბურთზე ნადირობა. Ანუ ანგარიშო რომ ის შენ გავიდა გვიმტრიე, ჩვენ ამას არ გაპატიებ. დაავდროს ძველი ამ თამაში არ ერევა. ბიჭობეთეს ეს არის შესარჩევი ციკლი, რომელიც დასრულდა უკვე. Შესარჩევი ციკლი როგორც რომელიც როგორც ყოველთვის და ტრადიციულად არის მზადება მომავალი ახალი შესარჩევი ციკლისთვის რომელშიც არ ვაძლევ შანსი მოთამაშეებს რომლებიც გამოძახებული ხავს იგივე გამოყარა თავისუფლად შეიძლება ზიზივაზე იქნებოდა თუ ოლკოვით თუ ვირმე არაფერი დაშავდებოდა და არც უფრთხილდები ჩვენ საუკეთესო ფეხბურთელს რომელიც ნამდვილად ზღვარზე იყო არათუ ყვითელი წითელი ბარათის ზღვარზე იყო ეს ის ისაა. ტაში დაუკრა ბოლოს, გვაქვს ეს კადრი, ისე გაუშვეთ რა ეს. მე აქ ლაპარაკი მაქვს ძნელი. ტაში მიიღო ყველი ბარათი. მოვალეობაზე რომ უნდა გძნობდეთ ამას. უნდა გძნობდეთ როცა ჩაერეო შესვლიდა. ამ წესები, ახალი წესები რომ არის ფეხბურთში და ხუთი შესვლა რო არის. ხო? ხუთი შესვლა, იმიტომ არის რომ აი ესე ცვლილებები გააკეთო, ტაქტიკური ცვლილებები გააკეთო, დაღლილი დაასვენო, შეცვალო რაღაცა. აი ეს ერთ-ერთი ყველაზე სუსტი წერტილია ჩვენი ნაკრების ძველის სამეულის. მოდი ვაჩვენოთ რა ყვითელი ბარათები ჩვენ გვაქვს შოტლანდიასთან გაგზელება მინდა რა ბუნებრივად გადავალ ამ თამაშებზე რა დიახ